უნგრული წყალმომარაგების კომპანია ქართული ბაზრით დაინტერესდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის თანამშრომლები უნგრული წყალმომარაგების კომპანია Budapest Waterworks-ის წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრაზე მხარეებმა იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრეს, რომლებსაც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს. უნგრული კომპანიის წარმომადგენლებმა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან თანამშრომლობისა და დაგეგმილ სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაო პროექტებში მონაწილეობის სურვილი გამოთქვეს. მქონდა შეხვედრა უნგრულ კომპანიასთან, რომელიც წყლის მზადებას ახორციელებს ბუდაპეშტში და მიმდებარე მუნიციპალიტეტებში, ასევე საქმიანობს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, ის ახორციელებს როგორც პროექტებს, როგორც საკონსულტაციო მომსახურებას, ასევე კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს და შევთანხმდით შემდგომ თანამშრომლობაზე. ჩვენ შევხვდით მინისტრის მოადგილესა და წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლებს. ვისაუბრეთ იმ გამოცდილებაზე, რაც დაგვიგროვდა ჩვენი კომპანიის მოდერნიზაციის პროცესში. შევთანხმდით ასევე სამომავლო თანამშრომლობაზეც.